ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვართ რეგიონში, ვიყავით ნინოწმინდაში, ახალქალაქში, შესაბამისად ახალციხეშიც და ასპინძაშიც და ყველგან ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები ადამიანებთან სოფლებში, როგორც ჩვენ მხარდამჭერებთან, ასევე იმ ადამიანებთან, ვისაც უბრალოდ აინტერესებს არჩევნები და სწორად აინტერესებს, იმიტომ რომ ეს არის საარჩევნები, რაც ქვეყნის ბედს განსაზღვრავს. Და დანიშნეს ველაპარაკებოდით მათ პრობლემებზე და ჩვენ გეგმებზე, იმიტომ რომ დღეს ამ რეგიონში, რომელიც ჩემი აზრით უნდა იყოს ძალიან მდიდარი რეგიონი, იმიტომ რომ დიდი პოტენციალი აქვს, ბევრი რესურსი, არა მარტო ტურისტული, რაც ხშირად ახსენებს ხოლმე, ბევრი, არამედ სამრეწველო და ტრანზიტული სოფლის მეურნეობის უზარმაზარი პოტენციალით, მათ შორის ექსპორტისთვის, ადგილობრივი მოხმარებისთვის და დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ამის, რა ვიცი, რა პროცენტია, უმცირესი პროცენტი შეიძლება იყოს ათვისებული. აქაც არის იგივე პრობლემები, რაც მთელ საქართველოშია, იცლება სოფლები, ახალგაზრდობა ხშირ შემთხვევაში ვერ ხედავს პერსპექტივას და ტოვებს სოფლებს, ტოვებს რეგიონს და მიდის ან თბილისში, ან საზღვარგარეთ ემიგრაციის დიდ ტალღას უერთდება. სამცხე-ჯავახეთის დიდი პრობლემა, ცოტათი შეიძლება განსხვავებები იყოს ასპინძას, ნინოწმინდას, იგივე ახალქალაქს და ახალციხეს შორის, მაგრამ ყველაზე მთავარი პრობლემა არის მაინც სიღარიბე, რომელიც არის ამ კუთხეში, ისე როგორც სამწუხაროდ საქართველოში. ადამიანები შრომობენ, მაგრამ ამ შრომის დაფასებას ვერ ხედავენ, ვერც მატერიალურს და ვერც სხვაგვარად. ამიტომაც, როცა ვერ უმკლავდება ადამიანი თავის ხარჯებს, თავის შემოსავლებით, შემდეგ იწყება პრობლემები. ადამიანები უჩივიან იმას, რომ ყველაფერი არის ძალიან ძვირი, ყველაფერი იმპორტირებული არის ძალიან ძვირი, დაწყებული ფართომოხმარების საგნებით, ვისაც თურქეთში დადიან ხშირად ან გადადიან სხვა მიმდებარე სასაზღვრო რაიონებიდან, შეიძლება სომხეთში გადადიან, სხვაგან სადაც თურქეთი უფრო ახლოა, თურქეთში გადადიან, ყიდულობენ და მოაქვთ, იმიტომ რომ ჩვენთან ყველაფერი უფრო ძვირია, იმიტომ რომ არის გარკვეული კარტელები შექმნილი, რაღაც ფასების მაფია, რომელიც პრაქტიკოდ ყველა მიმართულებას აკონტროლებს. ახლა კარტოფილის წარმოებელ რეგიონში, მაგალითად, კარტოფილი შეიძლება ქართული მოყვანილი კარტოფილი ვერ გაიყიდოს, მაშინ როცა შეიძლება ბელორუსული შემოდიოდეს დიდი რაოდენობით და ის იყიდებოდეს უფრო იაფად. ადამიანები უჩივიან იმას, რომ ხელმისაწვდომია მედიკამენტები ძალიან ძვირი ღირს. Და მთლიანობაში სამუშაო ადგილების არ არის იმდენი, რომ ხალხი დაკავდეს რეგიონში. აქ სამცხე-ჯავახეთს აქვს უდიდესი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, რესურსი, თვალსაზრისით, რომ აქ გადის რკინიგზა ყარსი ახალქალაქის, რომელიც თუ დაიტვირთება კარგად, რა თქმა უნდა, ამ რეგიონსაც ძალიან ბევრი რამ შეხვდება აქედან და ნებისმიერ შემთხვევაში კარგი გზა, კარგი რკინიგზა, კარგი ინფრასტრუქტურა, ეს არის, რატომაც მოგწონს, რატომაც ვითარდება ევროპა, მაგალითად და ევროპული ქვეყნები. არავის არ უნდა ანტიდემოკრატიულ ხელისუფლებასთან ურთიერთობა, ვინც რუსულ კანონებს იღებს, ვინც არასამთავრობო სექტორს ემუქრება გაკრობით, ვინც ოპოზიციას ემუქრება, რომ აგრძელებს და რაღაც სასამართლო პროცესები იქნება არჩევნების შემდეგ, იმის მაგივრად, რომ ხალხს ელაპარაკებოდნენ, როგორ უფრო გაიზარდოს პენსია, მაგალითად, რომელსაც ჩვენ ფიქრობთ, რომ 1000 ლარზე ნაკლები არ უნდა იყოს, როგორ ჩამოეწეროს საპენსიო სესხები პენსიონერებს, რომელიც ტვირთად დაწევთ, როგორ დავაკავოთ ადამიანები, რაღაცით დავეხმაროთ, ვინც სოფელშია, უნდა ცხოვრება, მაგრამ არ შეულა, იმიტომ რომ შემოსავალი არ აქვს და გარბის, როგორ შევცვალოთ ზოგადად მართვა ამ ქვეყანაში, იმისათვის რომ იყოს დემოკრატიული პრინციპები და სუსი და სამართალდამცავები არ ემსახურებოდნენ ერთ პოლიტიკურ ძალას, არამედ იყვნენ მართლაც საქმისთვის და შესაბამისად ჰქონდა საუბარი იმაზე, რომ ამ არჩევნების შემდეგ საქართველო უნდა გააგრძელოს პროსტორად ეს შეჩერებული და გაჩერებული პროცესი ჩვენი, რომელიც არის ევროინტეგრაციის და ცივილურ სამყაროსთან ინტეგრაციის, რაც გააჩერა ქართული ოცნების პოლიტიკამ ყოველდღიურმა ნაბიჯებმა, რომელსაც ისინი დგამენ, ეს უნდა შემოვაბრუნოთ და საქართველო უნდა გადარჩეს, წავიდეს ევროპული კეთილდღეობისკენ და არ წავიდეს რუსეთისკენ, რუსეთის სატელიტობისკენ, რაც მხოლოდ და მხოლოდ არის სიღარიბის, სიღატაკის და არეულდარეულობის საფუძველი. თუ სადმე არის მშვიდობა, თუ სადმე არის განვითარება, ეს არის ევროპაში და ეს არის ჩვენი ხალხის მოთხოვნა, გადაწყვეტილება. ამას ხედავ ჩვენ სამცხე-ჯავახეთშიც. უმართებულოდ მიგვაჩნია, ამაზეც ჰქონდა საუბარი ბევრთან, რაღაცა ბოდიშების ხდა ოკუპანტებისთვის, რომლებმაც 20% წაიღეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი გმირების, მე ვიტყოდი მართლაც, ეს უკვდავი სახელები შეურაცხეს კიდეც.